დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ არჩილ თალაკვაძემ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული პოლიციელების შვილები მოინახულა. 12 მოზარდი ბაკურიანში მეათე დღეა მინისტრის გადაწყვეტილებით ისვენებს. დღეს დასვენების ბოლო დღეს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული ბავშვები ერთმანეთს თხილამურებით სრიალში შეეჯიბრნენ. გამარჯვებულები შინაგან საქმეთა მინისტრის სახელით მედლებით და საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. Ბავშვებს ძალიან მოსწონთ სრიალი ისწავლეს. ჩემი გოგონა ძალიან კმაყოფილია და ამისათვის დიდ მადლობას ვუხდით შინაგან საქმეთა სამინისტროს. ძალიან კარგი იყო ვეჯიბრობით 11 თხილამურებში დროც იყო დანიშნული და არ ვიცი მე მგონი გავიმარჯვა. პოლიციის რიგებში არსებობს რწმენა, ეს არის ძალიან ძლიერი რწმენა, რომ მისი ოჯახი ვინც ბრძოლაში დაეცემა, არჩება მარტო, არჩება უპატრონოდ, არჩება მსურველობის გარეშე და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრო შეუძლია, რომ ამ ბავშვებმა მიიღონ კარგი განათლება, იყვნენ უზრუნველყოფილი ნორმალური საცხოვრისით და ქონდეს გარანტირებული მომავალი, ისეთი მომავალი, რისთვისაც მათ მშობლებმა გასწირეს თავი.